Frangulma Leibma 2016 წელს ეკო და ვინდოფოლიოს ეს გეორგი სინგლი გამოსცა, სადაც შესულია სიმღერა შენ ანათებ და აგურით ხელში. ჩვენ დღეს გვეწვია ერეკლე დეისაძე, მუსიკოსი და მწერალი და ასევე თემო ეზუგბაია, შემოდი ერეკლე, რომელიც ცოტა ხანში შემოგვერთდება. გამარჯობა. გამარჯობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა რომ გვეწვიე. როგორ ხარ დაჭექი? კარგად, მადლობა. ერეკლე, სექტემბერში ჩვენ ვისაუბრეთ, აქ იყავით ჩვენთან სტუმრად და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ იყო რაღაც სიახლეები და გეგმავდით ფრანგულ ლეიბთან თანამშრომლობას, თუმცა მაშინ დეტალები არ ვიცოდით. თუ შეგიძლია ახლა დავიწყოთ თავიდან და მოუყვეთ ის ყველაფერი, თუ როგორი შედეგი მივიღეთ და ჩვენ თემო ეზუბაიაც შემოგვიერთდა. აი, თემო შემოგვიერთდა. დაგვიანებული სტუმარი. გამარჯობა. სალამ. მაგრამ მადლობა რომ მოხვედი. და როგორ ხარ? კარგად. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ჯგუფ მოტორამას ლიდერმა ლად პარშინმა, რომელიც თვითონ თანამშრომლობს ამ ლეიბლთან, ფრანგულ ლეიბლთან და ეს თვითონ ეს ლეიბლი უშვებს ისეთ ცნობილ ჯგუფებს, როგორიც არის მოტორამა, დესტროიერ, ნეიშენალ და ასე შემდეგ, მოასმენია ჩვენი სიმღერა. უთხრა ჩვენ შესახებ, რომ ესენი არიან ბიჭები თბილისიდან, სადაც ქმნიან ესეთ მუსიკას. ისინი დაინტერესდნენ ამ ყველაფერით, შემდეგ უშუალოდ თვითონ დაგვიკავშირდნენ და მოხდა ესეთი რამ, რომ რაღაცნაირად პირველად ქართული მუსიკა საფრანგეთში გამოვიდა ვინილზე. ეს ჩვენი ორი სიმღერა, შენ ანათებ და აგურით ხელში. ეს ახალთ ეს ვინილი, რომელიც ფრანგულმა ლეიბლმა ტალიტრესმა გამოსცა. თქვენ დიდი წარმატებით სარგებლობს. რომელ პლატფორმებზეა შესაძლებელი ის იმოსმენა? შეძენაც, ასევე შეძენა. ამ ეტაპზე ონლაინ არის შესაძლებელი, რომ გამოიწეროთ ეს ვინილი და რაღაც გზა ერთი ორი კვირა აგვიანდება და შემდგომ უკვე ჩვეულებრივად აღნიშნული მისამართზე ჩამოდის. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ვინილის ჩამოტანას, ჩვენ გეგმავთ, რომ რამდენიმე ცალით ჩამოვიტანოთ აქ მაღაზიებშიც, დავდოთ, მაგრამ უმეტესწილად ალბათ უფრო ონლაინ იქნება შესაძლებელი, რომ ვისაც სურვილი ექნება ეს ვინილი. ახალ გაყიდვებზე კი ცოტა მოგვიანებით ვისაუბრეთ. თემო, აუცილებლად უნდა ვიკითხოთ ის, რომ სოციალური პროტესტის მუსიკა, ეს არის ენა, რომელთაც თქვენ ურთიერთობთ თქვენს მსმენელს და თუმცა მსგავსი ტიპის მუსიკა დღეს ქართულ შოუ ბიზნეს აკლია, მაგრამ ნუ ასეთ კრიზისში თავად შეგვიძლია მოგეთეთ ჯერონიმო გავიხსენოთ, რომ ის ასეთ ტექსტებით გამოიწვია. კაზი ჯაზით. კაზი ჯაზი და ასე შემდეგ კი არიან, თუმცა ნუ მაინც განვიცდით რაღაც სიმცირეს ამ მუსიკის. რატომ მოხდა ესე? ესე კარგად არის ქართველი არტისტი, მუსიკოსი, რომ არ სურს გამოხატოს ის, რაც მის გარშემო ხდება? არ ვიცი რა, კარგად არიან? კარგად არ მგონია იყვნენ. ამაში როგორ არიან მოგყვა? ხო, არ ვიცი, ალბათ იმაზე არის დამოკიდებული, ხო, და ჰიპ-ჰოპის ტალღა არის რაღაც საკმაოდ მოძლიერებული და იქ საკმაოდ არის ეს პროტესტი და რაღაც გაგებით სოციალურ მოთხოვნას ალბათ აბალანსებს, აკმაყოფილებს და ალბათ ყოფნის თვითონ საზოგადოებასაც იქ, არ ვიცი. შეიძლება მოთხოვნის ამბავიც არის. უფრო ხო ჰიპ-ჰოპში შეინიშნება ეს მოხდეს სოციალური პროტესტი, ვიდრე ალტერნატიულ მუსიკაში ან სხვა ჟანრში, იმიტომ რომ ძირითადად მაინც პირველ რიგში არის ქართული ენის პრობლემა, როდესაც ქართულად არ მღერიან. და ჩემთვის პირადად ეს მოვლენაც აი იმით არის სასიხარულო, რომ რეცენზიებიც დაიწერა უკვე ამ ვინილზე, დაახლოებით 10-მდე რეცენზია დაწერილი. იქაური გამოცემები აღნიშნავენ ხაზგასმით, რომ ქართული ენის სირბილე, ქართული ენის მუსიკალურობა, ამას ხაზგასმით აღნიშნავენ და ეს ჩემ ზორმაგაცას ამუნოა, რომ ჩემი ენა, რომელიც ძალიან მიყვარს და ეს ენა არის ჩემი პირველ რიგში მთავარი იარაღი, ჩემს ხალხს ვესაუბრო, რადგანაც მათთვისაც უცხოელებისთვისაც საინტერესო აღმოჩნდა. ერთგვარი სტერეოტიპი ხო არ დაანგრიეთ ამით, იმიტომ რომ ძირთად უცხოურ ბაზარზე მაინც უცხო ენაზე შესრულებული სიმღერები გაქვთ ქართველ არტისტებს და თქვენ პირიქით მოიქეცით. აი, ვინილს ახლავს ორივე სიმღერის ტექსტები ქართულ და ინგლისურ ენაზე, რაც რაღაც მხრივ ორმაგაცასი ამოვნა, იმიტომ რომ წარმოდგენა აქვს გარდა იმისა, რომ მუსიკალურ გერას არ ჭირდება არც ენა და არც ეროვნება და ესე შემდეგ, მათთვის ეს ენაც რაღაცნაირად ახლობელი და თან საინტერესო იყო ამას, რომ ვაკეთებ დიზაინს თვითონ
ეს ფონდი ქართული ფონდი არის ძალიან დიდი და გამოგადებული თვითონ უნდა რომ გაედიდებ მე თინტრო ეს უნდათ უცნაური მოყვანილობა ისა მათთვის საინტერესო რომ ჩათვალესო წინა ხაზზე უნდა იყოს როგორც რა ბრენდის ნაწილი. ვინ არის მხატვარი დიზაინის ავტორი ეს ცოტნა აღნიშნოს აუცილებლად. იმ ეს ფოტო ეკუთვნის ლევან მაისურაძეს ფოტოგრაფს რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ესევე არაჩვეულებრივ მუსიკოსებს ჩვენს მეგობრებს დათო გოგოლაძეს და ბექა კუნდალინს რომლებიც ჩვენი ერთგვარი პროდიუსერები არიან ამ მუსიკალური ხაზის ან ეს ჩანაწერები მათთან გაკეთდა და მათ ძალიან ბევრი შრომეს ჩვენთან ერთად რომ ის შედეგი მიგვეღო რაც საბოლოოდ ჩვენთვისაც და მათთვისაც ესეთი იქნებოდა საინტერესო თქვენი მუსიკა საქართველოში დღეს ძალიან პოპულარულია, ბევრი მსმენელი ხავთ, თუმცა საინტერესოა და თუ გიფიქრიათ ამაზე, აქ რომ ვინილი გამოუშვათ, ამდენად გაყიდვადი იქნება. აქ ალბათ რა ვინილის გამოშვებას ეს არ თუ ვინილის თემა ცოტა ისეთი არის რაღაცა ახლა იყიდებს ბაზარზე ცოტა ელექტრონულ სცენას უფრო ეხება, იმიტომ რომ იქ სხვა რამის უჭირდება და სეტის დასაკრავ და ასე ნუ უფრო ეს ასეთ მუსიკაში ესეთი ვინილის გამოშვება უფრო რაღაცა სასაჩუქრო ნივთის ხასიათს ამახსოვრო ნივთის ხასიათს ატარებს და ალბათ ძალიან ეს გადამკვარი ფანებისთვის იქნება სასიამოვნო რა იმათ ხო სუვენირის პასუხისგებლობაცა ჩვენ ხედავთ იმიტომ რომ პირველი ვინილი რო არის შემდგომიც აუცილებლად ვინილები უნდა იყოს ესეთი მუსიკა უნდა გავაკეთო არწმუნებული ხარ რატო შეიძლება დისკიც ძალიან კარგად გაიყიდოს ისევ სექტემბრის ინტერვიუს უნდა შევეხო ერეკლე შენ თქვი რომ როდესაც დამიკავშირდნენ ფრანგული ლეიბლიდან ძალიან გაუკვირდათ რომ მუსიკალური პროდიუსერი არ უყვავდათ და მეუთხე რომ ეს არის საქართველო. რატო ხდება ესე? როდესაც 90-იან წელს თუ გავიხსენებთ მაშინ მუსიკალური პროდიუსერის კულტურა ასე ვთქვათ არსებობდა 23 აზირაკლი ჩარკვიანს, წვანე 400 ოთახს პაპარაცის მუსიკალური პროდიუსერი ყავდა. რატომ ეს გარდაიქმნეს ყველაფერი პირიქით და რატომ აღარ ჭირდებათ დღეს მუსიკოსებს მუსიკალური პროდიუსერები? მარტივი მიზეზი თქვენი თავზე. იმიტომ რომ მაშინ ალბათ არ იყო ინტერნეტი, დღეს გვაქვს ინტერნეტი და ეს ფუნქციაც პროდიუსერის ფუნქციაც მუსიკოსმა უკვე თავის თავზე უნდა იყოს, თორემ ჩვენ გვახსოვს ესტრადები, პროდიუსერები უამრავი ფული დებოდა ამაში არტიმედი და შემდეგ მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა ვერაფერი შედეგი ვერ გამოიღო ის უბრალოდ რაღაც კონკრეტულ ჩარჩოში მოექცა და დღეს ის სიმღერები ძალიან ცოტას ახსოვს მე მგონია რომ ყველაზე მთავარი არის რომ უფრო პედალირება გაკეთდეს და აქცენტი იმაზე პროცესზე და არა კონკრეტულ რაღაც მონაკვეთზე რომ გადავიღოთ ეს ხო არ არის გეგმის სამუშაო ნაწილი რომ ამ წელს უნდა გადავიღოთ ამდენი კლიპი ამდენი სიმღერა ყოველთვის მეცინება როცა ამბობენ რომ ჩვენ ფული არ გვაქვს და ვერ წერთ სიმღერას იმიტომ რომ რაც გული დგინდა ყველაფერს გააკეთებ ერთია სოციალური ფონი მაგრამ მე მგონია რომ ამ საკითხში სახელმწიფო ფულით არ უნდა ერეოდეს ნუ რაღაც განსაკუთრებული შემთხვევების გარდა თუ ვიღაცას მაგალითად მუსიკოს სტროზე ამ ბილეთის ფული არ ექნება და ვინმე შეაწუხებს ეს მისინება და შეიძლება ჩაერთოს სახელმწიფო მაგრამ თუ შენ სიმღერას ვერ წერ სტუდიაში და რაღაც აქ სახელმწიფო არაფერს შუაში არ არის რომ ამის გამო შენ ფული უნდა გადაგიხადოს და შენ ამის მაგრამ მუსიკალური პროდიუსერი ხო ნიშნავს იმას რომ სახელმწიფოსთან კონტაქტებს დაგიმყაროს პირიქით ჩვენთან ძირითადად ეგ იყო რა სახელმწიფო იყო მუსიკალური პროდიუსერი ამ იყო წარსულში იყო და ძალიან კარგია რომ იყო და ნუ ეხლა ციტავსებს რაღაც ეხლა ციტავსებს იმიტომ რომ ყველა თulis რომ რაღაცნაირად თვითონ არის მეტრი ამ ყველაფერს გემოვნების ხარისხის და სინამდვილეში ამით არაფერი საქმე არ კეთდება ჩვენ ხედავთ ძალიან ბევრი ფული დაიხარჯა ამ კონცერტებში და მაგრამ შედეგი ამას არაფერი არ მოაქვს რეალური შედეგი სხვაგან არის გამოსავალს ხედავ პასუხისგებლობის აღებაში მხოლოდ და მხოლოდ როცა რაღაც თალკეული მუსიკოსების მიერ ველამ რა თქმა უნდა მუსიკოსებმა უნდა იყონ თავიანთი წილი პასუხისგებლობა ყოველთვის და თუ ისინი გულით მიუდგებიან ამ საქმეს, შედეგიც საოცრებად იქნება. თემო, მე მახსოვს თქვენი პირველი სიმღერის ჩაწერა და ძალიან მოხიბული ვიყავ. ეხლა მაინტერესებს, რამდენი სიმღერა გაქვთ უკვე საერთო აკეთებული და როგორია თქვენი ლაივ კონცერტების განრიგი, ასე ვთქვათ, თუ აპირებთ რაღაც ესეც, ცოტა გრანდიოზულს. გრანდიოზული არ ვიცი, მაგრამ მე ხა რამდენიმე 5 თუ 6 სიმღერა გამოუშვით თქვაკ და ახლა ვცდით რომ მუშაობთ რომ ალბომზე ალბომისთვის დავაგროვოთ მასალა რომ შემდეგ ისეთ მიმოდონ გამოიცქო შეთანხმება გვაქვს.
Thematika ist ja romantik und sozial protest und Hasis Kavalit. Thematika ist romantik und Algazevat. Ich habe mich auf die soziale Probleme konzentriert. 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 Ich habe mich auf die soziale Ich habe das Album gemacht, weil ich das nicht mehr so gut finde. Ich habe ein Single gemacht, das ich nicht mehr so gut finde. Ich Das ist interessant, dass ich über die Magalität Tramets Zemot Arusche bin. Smenels, mit Olotis Matwis Zalkewa, mit Tramets Zemot, mit Tramets Zemot, mit Matwis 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 Zemot, Agram Chemis Fridan, old with Sadwick Nebim, with such training music, a most on throw, Arda Vizarota, probably from Medigawak. Da Bolos Mindak Kitrot, Temo, two appeared Shem de Katanam Shomovasis, Dalit Restanda, Rogoria, Matim Fridan, Rashem Tavazabia, two arsebos as a tirat counter. Anu Matim Fridan interested Zana, Ravasa. Simbolisch gehabt, das war nur so ein Tessin, das war nur so ein Matus Uchol Experience, das war so ein Tanagmo Sauritis Bazar, das war interessant, das war ein Gamachter. Ein Kartoll, ein Kartoll, ein Journal, ein Tanagmo Schirebos, ein Matan Haram Scholom, ein Dragat, ein Sikul, ein Antigel, ein Bazar, ein Schemodian Savita. Schemotawa, ein Gutresson, ein Album, ein Gutresson, ein Sugamo, ein Meuresikol, ein Metrogamo, ein Magazin, ein Gutresson, ein Amismero, ein Album, ein Uchol, ein Schawata. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe mich Robert Schenarnisch, Nerekle, Talian Baby Rezensia Deitera, ich zerspiele das Megawitz, ein Ramelzor, Champions of the Scientist, ein Song, ein Song, ein Musiker, ein Journalist, ein Konzert, ein Zauber, ein Zauber, ein Duett, ein Zauber, ein Zauber, ein Projekt. Ich habe da Interesse, aber ich habe da Interesse, Kompanie, ich habe da Interesse, ich habe da Interesse, ich habe Ay Radio Bidan Iqo, Ramdenime Ikaurma Radiom Gaageta, Gadacema, Sadat Chuenze Isaubres, Ragats Treglistebshi, Chueni Simghera Mohta, Saertashoriso Artistebshoris, Zan Saideres, Dasasemon Iqo, Ragats Ais Inglisuri Playlist, Ida Uceb Kartuli Simghera Shemon, Distam Erisem Inglisuri Gzeldebe, Zan Sasiharulo Iqo, Chuen Twis, Tanu Shemotawazebe, Bangaleta Zirtada Dari, Als konkretuli offizielle Label amis karde jeral opila magram chuen amet abze savsebit ko akmaqopilebs am labelis kharis khits bazarits da qolopel chuen am jerad upro chuen tavze umushaobt ro am labelis kodishi tu gakt informatsia sva jgupebdit an kolektivobis tu dainteresnen ai tundats is vints aris am labelshi gaertianebuli da tu sheizreba ro ertkvari eksperimenti gaaketot tken da motorama vtkvat ai motorama ari jgupi ro Das ist die Musik, die ich auch schreibe. Ich habe gesagt, dass ich auch schreibe. Ich habe gesagt, dass ich auch schreibe. Ich habe gesagt, dass ich auch
ძალიან დიდი მადლობა და უნდა აღინიშნოს რომ ეკო და ვინდაფოლიო არის პროექტი რომელსაც დაამტკიცა არ არის საჭირო იმღერო ინგლისურად რომ გაიყიდოს შენი მუსიკა საზღვარგარეთ და გავიდეს კიდევ ერთხელ მადლობა მეგობრებო და ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ თქვენი სიმღერა ეს არის შენ ანათებ ჩვენ კი ხვალამდე კემშვიდობებით მადლობა ყურადღებისთვის ნახვამდის